შაბათობით საღამოს 5 საათზე მომართეთ Alga FM A7 და 9 და მოусმინე ამერიკულ მოთხრობას. პოდკასტების სერია ამერიკული მოთხრობა, რომელსაც Gigi Guledania ხორციელებს მხარდაჭერილია ამერიკის ერთებული შტატების სალჩოს მიერ. გიგი გულედანის პოდკასტი ამერიკული მოთხრობა კვირაში ერთხელ მასპინძლობს ცნობილ კრიტიკოსებსა და პუბლიცისტებს, რომლებიც ეთხულობენ მათი შერჩეული ამერიკელი ავტორის ერთ მოთხრობას და საუბრობენ მის შესახებ. უსმინეთ ამერიკულ მოთხრობას შაბათს, საღამოს 5 საათზე, რადიო ძველი ქალაქის ეთერში. კვირაში ერთხელ მე გიგი გულედანი უმასპინძლებს კრიტიკოსებსა და პუბლიცისტებს. დღეს წაიკითხავენ მათი შერჩეული ამერიკელი ავტორის ერთ მოთხრობას და ისაუბრებენ მის შესახებ. რადიო პოდკასტი ამერიკული მოთხრობა. ამერიკული მოთხრობა. დღეს ამერიკული მოთხრობის 23 ეპიზოდში თქვენ მოისმენთ ისააკ ბეშევიჩ ზინგერის მოთხრობას მდგური, რომელიც თარგმნა ქეთი თევზაძემ. მოთხრობა დაიბეჭდა ჟურნალ არილის 2018 წლის სექტემბრის ნომერში.

დრიონდელი ეპიზოდისტვის ისაკ ბეშევიჩის ზინგერის მკმური შეარჩია წერალმა ივა ფეზოაშულმა. ციგნისტის ბუნკერი 2020-2022 წლებში ივა ფეზოაშულმა მიიღო წინანდლის საბასა და ევროკავშირის ლიტერატურული პრემიები. გამარჯობა ივა. გამარჯობა. სანამ მოთხრობას წავიგითხავთ, მის ისტორიას შევეხოთ. როგორ ცნობილია ისაკ ბეშევიჩის ზინგერის ეს მოთხრობა? მისი სიკვდილის შემდეგ აღმოაჩინა წერილის არქივის რედაქტორმა ორიგინალი ტექსტი იდიშზე ასევე მის თარგმანიც რომელიც ფურცლის ტიპისა და საბეშტი მანქანის მიხედვით 1950-იანების შუა ხნით დათარიღა. მოთხრობის ინგლისური ვარიანტი კი დაიბეშ და ჟურნალ ნიუ-იორკერში 2018 წელს, ანუ ისაკ ბეშევის ზინგერის გადაცვლებიდან 27 წლის შემდეგ. გასაგებია რომაც გამოიწვია ნიუ-იორკერის ინტერესი მოთხრობის მიმართესა ნობელიანტი წელს სიკבילის შემდგომ აღმოჩენილი მოთხრობა, მაგრამ საინტერესოა შენი აზრით ამ ყელაფრის გარდა კიდევ ურითია ეს ტექსტის მნიშვნელობა. მე გამაცხელავთ მომხבל არის ის რომ ორი რადიკალურად განსხვავებული ადამიანი საუბრობს ერთმანეთში და რაღაც მომენტში თუnabla ტექსტს რომ მოშორდება შენი რაგაცებロ და შეიძლება ერთი ადამიანის ფიქრებია და არც არავინ არ გადმოსულა მასთან მდგმურისაც ხოლობადაც საკუთარ თავთანაა უკცინა აღმგებობა. პირიქით მდგმური არის რეალური ადამიანი და მეორე ადამიანი მორწმუნე ათონიენე ამოგონიული. ესაც უტრადიკალური ხედვა სამყაროსი. რა მგონია რომ ნებისმიერ ჩვენშიც არის რომ რაღაცაზე ან რადიკალურად არ გწამს ან რადიკალურად გწამს რაღაც ის რა იქნება ეს ღმერთის მიტევების, სამოწეს თუ ჯოჯოხეთის რაღაცა. ჩემთან ასევე ყrero თუ არის მაქსიმალურად არის და თუ არ არის მაქსიმალურად არის შუა ნაწილს ვერ ვიჯერე. და ესე ყო მნიშვნელოვანი და თან თემის ირგვლივ ეკითხულობდი არტშ პიგელმანის კომიქსი წავიკითხე მაუსი და ლოგიკურად მიყვა იმ არტშ პიგელმანს. რაც არ უნდა დავაჯერო ჩვენი თავი რომ ჰიტლერულ და სტალინულ რეპრესიებსა ბევრი რაღაც ვიცით, ყოველი ახალი ტექსტი ან ყოველი ახალი დოკუმენტი ან რეალური ფაქტი კიდე უფრო მეტად გძრაოს, იმიტომ რომ ამან თუ აღარ შეგძრა ეგ უფრო საშიში მომენტია, ვიდრე ის, რო ნებისმიერ პატარა აღსازه შეიძლება ტვინი შეგერყეს. მოდი მოვისმინოთ მოთხრობა და შემდეგ განვიხილოთ საუბარი. კონსუმენტ რადიო პოდკასტი ამერიკული მოთხრობა. პროექტის რეგიონული პარტნიორები არიან: რადიო მარნეული, დინოצმინდისათა რადიო ნორი, ახალციხის რადიო სამხრეთის კარიჭი და ქუთაისის რადიო ძველი ქალაქი. პროექტი ხორციელდება საქართველოსა და ამერიკის საელჩოს მხარდაჭერით. გმური ისაკ ბეშევის სინგერი კუჩიდან სატурტო ავტომანქანის ძравის ხმა გაისმა როგორც ჩანს მძღოლს მისი ადგილიდან დაძრო უჭერდა და ავტომანქანა ესე ხრიალებდა თითქოს საათსა თავის ლითონის სულს დალებდა იქვე ბავშვები ბეისბოლს تამოშობდნენ და ყვიროდნენ ღია פאנჯრიდან მონაბერმასიო בןზინის ხახვის და ადრეული ზაფხულის სუნი შემოიტანა ჭაღერული ბუზები რეოდნენ და ზუზუნებდნენ פאנჯარაში პეპელა შემოფრინდა მაგიდას დაჭერდა ფთები დაケცა და ღმოკლე არსებობისთვის ჩვეული უდრტინोली მორჩილებით გაიტრუნა Ребе беришичлайнерма, რომელსაც савосавы шарфи და филактериебие кэтаукве даамтавро лоцо, магран ахла даматабити лоцовит мемартав да гмерц. Асей кцэвен холומэ залзеххтвис мосави адамянэби да агрэтуи сини, висэц бэври тависуфали дро ахс. Тетрц్వరа да сахэхажгажжаребе бериш хшири царбэби хонда. Тхолэ супээби шешупэбо да мхолдо 2 цэли гасулиqo машэмдэк рад чецквита мушаоба самкэроло фабрики сацармо нарченэбит ваджробаши. ორმუსე წების განმავლობაში დააგორებდა ულიკას хан ქვმო ისაეჭი ханკი არქ უილიამსბურში ამ ხნის განმავლობაში გარდაიცოვენ მისი ძოლი ვაჟი და ქალიშვილი მეორე ქალიშვილი ქრისტიან კმართან ერთად საფრანგეთს კალიფორნიაში ცხოვრობდა რებებერი સારაფერი გააჭდა პენსიის სასოფლოუზა გამოყობლი ადგილისა და ბინის გარდა მარტო რომ აღარ ცხოვრა მდგმური ჩაესახლა თევნილი მამაკაცი რომ მომაც გარგოული დროს სუბიექტო რუსეთის ბანაკებში გაატარა შემდეგი ცხოვრების ხეყანაში იხედიალა მორის მელნიკიერკო რებეს თოში 15 დოლარს უხდით და ამჟამად მელნიკს ჯერ კიდევ ეძინა თავის ოთახში რომელიც פანჯარა სახანძრო კიბეზე გადიოდა რებებირიში ყოველთვიურ 15 დოლარს როდი დახარბდა მან მელნიკი თავის ბინაში სიბრალულის გამო შეიფარა მორეს აღარ ყავდა არც მშობლები არც ძაცმები არც ცოლშვილი მიიხოდავდა მისარეებიბერიში ნანობდა რომ ეს მდგმური თავის ბინაში ჩაასახლარა რადგან მელნიკი ურწმუნო და ზნე ამხდარი კაცი იყო რემბრამობით მეზობლ ქალებთან დაძურებოდა ერთმანეთში ურევდა ხორცსა და ძძეს შენ ღამის 2 საათზე მოდიოდა და შუადღემდე ეძინა არ ლოცულობდა შაბათს არიცავდა სწორედ მაშინ როდესაც რებე ბერიშმა საწმენოების 13 პრინციპის კითხვა დაიწყო ოთახში მელნიკი შემოვიდა ამ ჩიატანისკაც სახე ისე გაყუთლებოდა თითქოს საფრას ჭირდა თავზე მხოლოდ თმის რამდენიმე ღერი შეჩონონდა წითელი პიჟამა და გაცხრეცილი ჩუსტები ეცო წويرი ჯერ კიდევ არ გაეპარსა და ჩაცუნი ლუყებს და შავი ჭრდილები ეფინა სამკუთხა ნიკაპე და წვეტიანი ზღური ქონდა პატარა თვალებს ზე ხშირი და ფანჩული წარბები გადმოფენოდა გმურირებებიშ ზღარბს აგონებდა ჯერ კიდევ ლოცულობთ რებებიშ მიმართა მელნიკმა თქვენ გვის მიმართავთ ლოცვისას ღმერთს რომელმაც შექმნა ჰიტლერი და იმდენად ძალო უფლებო მისწორო 6 მილიონი ებრაელი მოიკლა ღმერთს რომელმაც შექმნა სტალინი რომელსაც 10 მილიონი ადამიანი ემსხვერპლა რებერეში ნუ თქweni ფილაქტერიებით შემოქმედის გულის მოგebacksortის ხომ ნამდვილი ნაძირალობა და პირწავარდნელი ანტისემიტია ფუ დაიღრიჭარებერეში თავი დაマネbet და ახედან გადეთ Рамдеханс онда вემонოთ, рамдеханс онда угоалобот, салмоნები განაგზობდა Мелниკი. ჩემი toilets-ის ნახე, როგორ ჩააგდეს ებრაელი, мисси სალოსავის შალი თითა და ფილაქტერები თურც საკანალიზაციო ორმოში. ზუსტად ასე მოხდა. რებებერიშ სახე კიდევ უფრო გაუცეცლდა, წამსის წრაფა წაიგითხა და ლოცვანი დახურა, მაგრამ საჩვენებელი თითი შიგმო იყო, რათა მას შემდეგ, რაც Мелниქს პასულს გასცემ და ციგნი იმავე გვერდზე გადაეშალა, შემდეგ amoიოხრა და წაიბუზგუნა. роди შეწყვეტთ ხთვის გმობას მე ხომ არგარიგებთ როგორ უნდა მოიქცეთ თქვენს ნუ წლებთ ჭუა მასწალოთ იმის და მიუხვდათ თუ რანახეთ და გადაიტანეთ ღმერთი მაინც მოწვალია უცნობია ქზანი მისની ხთვის სწნობო რომ შეგვეძლოს მის სიმსგავსნი ვიქნებოდით ჩვენ უბრალოდ შეგვიძლია ავირჩოთ ხთვის ზგდას დაوادგეთ თუ ეშმაკისას ისინი წინ ებრაელები 40ში ჩააგდეს სამარდესო ჯოჯოხეთში მოხდებიან ხოლო მისინეთარი სული დიდების სტაღზე განისვენებს си сулеле უაზროობა სად არის სული არავითარ ისული არ არსაა მოსრებაერში სული კაბინეტებში მხოლოდ მოუსაკმურება მოიგონეს რუსი ძxorო და უდიდესი მეცნიერი პროფესორი პაულოვი რომელმაც ძაღს ტვინი ამოუღო და ვერავითარ ისული ვერ ნახა ტვინი მექანიზმი ესეთივე როგორც ავტომატი რომელშიც სამ მონეტას თუ ჩააგდებს სენდვიჩ გადმოგიგდებს შეიძლება მონეტების ნაცვლად ღილი ჩააგდო ადამიანს ძაღლთან ავტომატად არებთ უნდა გცხონოდეთ მისტერ მელნიკ მექანიზმი მექანიზმი ადამიანიკი ხუთის ხატია ხუთის ხატია მოსკოვის ციხეში რაბინ ბლუნდომთან ერთად ვიჯექი. შვიდი კვირის განმავლობაში ვიყავით ერთადამ მთელი ამფონის განმავლობაში თორას კითხულობდა. ჰემოროია წუხდა და როდესაც ქოთანზე ჯდებოდა სისხლისგანიც ლებოდა. შუაღამესაც აღვიძებდნენ და დასაკითხად გაqaავდათ. მეც მომდა როგორ ყვიროდა ხოლმე, როდესაც ბრუნდებოდა ფეხზე დგომის ძალ აღარ ხონდა. კამერაში შემოაგდებდნენ და იატაკზე ეცემოდა. როგორ შეგუძლო واسულიერებდით. შვიდივე კვირის განმავლობაში აწამებდნენ. ერთღამეს გაიყოვანეს და დახურდას. მეერ ხტის უსამართლობას უჩიოდა. audiblemde arugalatiar zmenistvis rebbershi sheiçmukhna da shubli moisrisa khom githarit tavisuphali archovani suphleba gvaqs metki esnishnavs rom borot cheuzlia nebismeri boroteba chaidnos tuqi moisures ganami tsieri khelesuphlebas tavisuphal archovans ar gvazles qvel gangster cheuzlia chaidnos mkveloba kurdobats artsva sanamar daijeren magaram evesats daijeren shesabamis sasjeli miezqoba natsisteb shesabamis sasjeli ar miezqot rebbershi ომის შემდეგ მიუნხანში მოხდიათ ლუტხანაში გორებივით გასეებული და სახეცებული ნაცისტები ისხდნენ. ლუტსო ამდნენ და ნაცისტურ სიმღერებს गाოდნენ. თან იმისប្រაბა ხომ და თუ რამდენი ებრაელი დაწვის გაზის კამერებში ამოახჯო სამწოცღლა და რამდენი ებრაელი ხალიშული გაუპატიურეს. ერთი მოგესმინოთ როგორ ხარხარებდნენ ამერიკამათ მილიარდობით დოლარს უგზანდ და ისინიც ბავარიული ლუდითი ჭიბებოდნენ და იქაურ ძეხს აყოლებდნენ. ლამის იყო მუცლები გასკდომოდათ, როდესაც მიხვდნენ რომ ებრაელი ვიყავი კინაღამი კომამკლეს. ასეთ ადგილას როგორ მოხდით? გერმანელი შეყარებული მყავდა კონტრაბანდით ოქროს შევიტანა და იმ ქალთან მმალავდი. მონაგებს ვიყופთი, სხვა რა მეცაც ვაჭრობდით. ფუ გერმანელებს უკეთესი როდი ხართ. რა მეკნა? ებრაელი ქალიშულები არ მიკარებდნენ, თუმანს და უახლოვდებოდი, იმენს წუწუნებდნენ, რომ ყურები მიგუბდებოდა. ხოლოდ გათხოვებას ურად მეკეცული შერტო არ მინდოდა. გერმანელი გოგონები ყველაფერს და თანახმა იყვნენ. ამერიკული სიგარეტების სანაცვლოდ ჰიმლერის ხრუვისკი დაგიწვეობოდათ. გაჩუნეთ გთხოვთ ან lốiო საშოლებო მომეცით, ან ახედანი მიგბძანდით. მოეჩ ხუბებით რევებერეში მე თუ გიქითხოთ შეგეძლეთ დილიდან საღამომდე ილოცოთ თავი მოუکھوںოთ ღმერთს უთხარით როგორი დიადი და მოწვალი ის კი კიდევ ერთ ჰიტლერს გამოგეკზავნის მე არ დაგი უკვე მზადდება ამერიკამა თვითმფრინავები გადასააერთ შუა ერთ დღეს ატომურ ბომსაც აჩუქებს გერმანიის შეიძლება თქვენი გადასახადების ხარჯი ხდება რევებერეში ჭეშმარიტებაზე თვალე არ უნდა ხუჭოთ რევებერეში მოწერზე ხელი იტაცა ესიც როოექტ ხუთ თქვენს ოთახში წადი და ლუციუს დამთავრება მაწოლეთ განაგზეთ განაგზეთ კაცე არ ვიყო თუ ხმა ამოვიღო ლოს უშემნეგრებებერიშმა საუზმის მომზადება დაიწყო. სამზარეულოს გადახედა და ამოიოხრა. ექი მაუგზელო ყოლაფერი რაც უყვარდა: მარილი, წიწაკა, კომბოსტო, ბოლონი, თოგვი, ხაშაყი, მჟავე, კიტრ, კარაქი და араშjaniცკი. რადარჩენო და სოფლის ყველი, პური და ბასიჭაი. შეეძლო ეჭამა ისპანახი და ყავულოვანი კომბოსტო, მაგრამ ამ პროდუქტებს ვერ შეეჩვია. ამერიკაში ხილის კი განსხვავდებოდა გერმანული ხილისგან, თავისებური გემო ჰქონდა. მაგრამ მარსებიცაც საქმე ის იყო რომ რებს ცოლის ფეიგე მალკეს სიკვილის შემდეგ ყველაფერმა აზრი დაკარგა ძილმა დიმლსადგომამ ძია სემისგან შეკის მიიღებამ შაბათმა და უქმე დღემას კი რბები შე ხშირად ფიქრობდა რომ აღარ უნდა და laparაკebo და თავის მდგმურს გაიძურას რომელიც გადატანილმა ჯოჯოხეთმა სინიკოსთან აქცია მაგრამ მაგიდასთან მარტო მარტო ჯდომა უმძიმდა ამჭਿਰვეული დანჩხლი მდგმურის მყახე სიტყვები ხახვის პირშუშხას ნიურის ან ერთი ჭიქა არყის მაგიურობა სასრულებდა მათი ზეგავლენით რებს გული უფросტრაფად უცგერდა სისხლი კი უფросტრაფად მიედინა მოდა ზარუებში რები ბერიშმა დაიძახა ჰეი მისტერ მელნიკ მოდი ჩაი დავლიოთ მელნიკვა ماشინო შემოაღო კარი, მელო თავზე შეერჩენილითმა დაევარცხნა და პრიოლინი წაესო. ვარდისფერი პერანგი ეცო, შავკोपლებიანი ფითელი hals toux-ი ეკეთა, ხაგისფერი შარველი და სამხედრო ტიპის ფეხსაცმელი ეცო. მარცხენა ხელის არათიძე ლალისベージュდი ეკეთა. მაჯუსკი უკროს სამაჯურიანი საათი უმშვენებდა. პერანგის გულიჯიბეში სამი კალამი და ორი ვერცხლის ფანქარი ეცო. პილის გაპარსვისა და ბანაობის შემდეგ უფრო გაახალგაზრდავებულიყო. რბებერიშმა გაოცებით შეውლო თვალი. მიირთვით რამე ასე ისუბრა ბანაკებში რომ განეშვა თ უსიამოვნება არ اكცდებოდათ ert יהראელი კარტოფილის მოპარვის გამო მოკლეს ჩემინათესავი იყო ქსბანაკში ერთი ყმაწული პროდუქტებით ვაჭრობდა, წარმოგიდგენიათ, ღામით ამ პროდუქტებს ბალიშის ქვეშ ინახავდა, რომ მეポーთ მყისვე დახურავდნენ. თუ გაумასლებდა, მაშინ უნდა დახურავდნენ, თუ არა აწამებდნენ, მაგრამ კომერცია, კომერცია მინახავს როგორ აწამებდნენ ებრაელებს კომერციის გამო. ასე იყო გეტოებში და ასე იყო რუსეთში, სადაც რამდენიმე კოჭი ძაფისან 12-ე ოდენ EMS-ის გამო ადამიანებს სიკვდილის ჭიდდნენ. ბანაკში იმ ყმაწულს ყოველთვის ჰქონდა კომბოსტოს რამდენიმე ფურცელი, კარტოფილის კანები და რამდენიმე დამჭკნარი ბოლოკი. холодом и тоажრობда, магра монгбеянат, радган руседис банаковши патимарбе суравандита да авитаминозити танჯებუნენ. ам давадებიсаგან سترулгат მოულოდნელად მიხოცებოდენ. ერთ ასეთ შექმთ ხოს მეჩევეცარი. ერთი წუდით მოიცადეთ მისტერ მელნიკ. поледа пури ми ერთ თалუბალი დააყولات. гмадлобთ. ерцамთარს ყაზახეთში ვიწექი და ველაპარაკებდი პატიმარს, რომელიც ჩემ პირდაპირიცვა. ისეციოდა რომ ведроში წყალი იყინებოდა. მთელი ჩვენი ძონძები დაвихურეთ რომ გამოთფარი იყავით ქშიოდა კიდეს, მაგრამ საუბრობდით. ასევე საუბრობთ ცოლებსა და შვილებზე რომლებიც გერმანიაში დარჩნენ ასე რომ ზოლდროებად და იმაზე თუ რას მოგვიტან და მშვიდობა. შეგიძლიათ კი გემრიელ საჭმელებს მოស្នეობდით. ეს იყო შემწვარი ხორცები და ნაირნაირი ნამცხვრები, ქათმის წუნიანი ვერმიშელი ძროხის ხორცის კუპატი, ქათმის ღემში მოშუშული ხახხუში ნიცელები და კატლეტები. તોдох ને გავჩונდე. შემდეგ ჩემს მეზობელს რაღაც ვკითხე, მაგრამ არაფერი მიპასუხა. ალბათ შეეძინა მეთქი, გავიფიქრე და მივაყურე და ჩოულებრი ხვრინავდა ხოლმე, რადგან ცხურში პოლიპები ochonda, მაგრამ ახლა მისისું თქვის ხმა არის მოდა. საწოლიდან წამოვხდი, რომ ისთვის დამეხედა. მომყდარიყო. ერთი წამის წინ 소츠ხალი იყო, ახლა კი აღარ suntkavda. საშინელება, საშინელება. ნუ ტირით. ადამიანის სამყაროს გვირგვინი ასეთია. აຄວერაფერს გააწყობ. ჩემაძრეთ ყოლა ადამიანი ნაცისტია, მაგალსად რატომ უნდა დაუკლას და შევჭამო თხბო, იმიტომ რომ ვერ გაგგიმყავდება. ჰიტლერიც ხომ სწორად ძლიერი სუფლებიც არგებლობდა. რაც შეეხება ღმერთს, ის ყოლა ნაცისტ ზე უარესი ნაცისტია. ჰიტლერზე უარესი. მისი ძალო უფლება კაცობრიობის ძალო უფლებას აღემატებდა. ამიტომაც არ წამებს ყოველს. იცით ატეისტები არა ვარ და ვაღიარებ რომ ჯოჯოხეთი ნამდულად არსებობს. მართლაც რატომ უნდა ეцамონ ადამიანები მხოლოდ მიძაზე? მათი წამება საიქიოშიც უნდა გაგძლდეს. თუმცა საკუთარი ტრებლინკა აქვს მოწყობილი, სადაც უამრავია შემაკი ჭინკა დემონი და სიკვდილის ანგელოზია. ისინი საბრალოცოდულებს წვავენ, ან კიდევ ენებიდან წუწუებით კიდემენ, მაგრამ საიქიოში სამოთხე არ არის. rowData საკმა შეკვდილს ეხება ნამდულ ერეტიკოსად ਵਿქცევი ხოლმე. და ბერიშმა ხეჭვა შეწყვეტა. რატომ უნდა იყოს სამყაროს შემოქმნდი ესოდენ სასტიკი? რატომ არ უნდა იყოს მასაც დალო უფლებო რომელსაც შესანიშნავად იყენებს? მან მოხსნა თورا რომელსაც მცნებებს ყოლა რაბინი ახალ ახალ კანონებს ამატებს ხოლმე და მათიაც უადმენის შესაძლებლობებს აღემატება. ქრისტიანული რელიგიის თანახმად კი ღმერთმა ვერ შეძლოსობრივი შეცდოთა გამოસ્ყიდო სანამ ის ერთად ერთ შულს ჩვარს არაცოამდენ. ასე თუ ისე ისის ხლის მოყარული ღმერთია. გვეყო ჯობია რამე მიირთოთ. ჭამ, სხვა რა უნდა ვქნა ერთად ერთ რას დამრჩენია ჭამმა. ამერიკელი ქალები არ მომწონს. მგონი სოფროში კარგი ქალები აღარ დარჩნენ. ამ დროს ჯერ კიდევ იყო ნერტგულის ნეუბრივი ქალები ახლო კიმათ ვეღარიპოვით. როგორი ნახათ ის რაც მე ვნახე, თქვენი თეთრი წويرი გაგიშავდებოდოთ. ამაზე არაფერს გაგონება არ მსურს. ბანაკებს არ გულს მომფ. იქალი უფლებო და უსუსური იყო. დაშინებულ ადამიანს ყველაფერს დაიყოლებ. ერთხელ გავიგონე როგორ ურჩევდა დედა თავის ქალაშულს რომ დანებებოდა მუნიან უკრაინელს, რომელსაც შეეძლო მეტი ბურგულეული ჩაედო გოგონას ულუფაწნიანში. გოგონამ დაუჯერა. როდესაც ეს ნაცისტებმა შეიძლება იყოს სამივე დახური დას ამაჩვენზე დიდი შტაბეჭლება არ მოუხდენია ეს დრამაებს მიჩვეული ვიყავით უარსეც მინახავს მაგრამ განთავისუფლების შემდეგ როდესაც არავინ არაფერს გვაიძლევდა ადამიანები დედა დროში შეიცვალნენ ერთ მხარში სამოჯახს გვეძინა ერთ კუთხეში ხალიქსთან კონტრეალუ და მეორე კუთხეში კი მისი და იმავე შეადიოდა სირცხულის გნობა დაკარგული ქონდა ტილებს ერთად იცლებდნენ და გარყვნლობასაც ერთად ეწეოდნენ აღარ გაჩუნდებით უკანასკნელად გაფრთხილებთ სიმართლეს გეშინიათ ეს სიმართლე არა, ცოდო კაფსკავს, ოდესაც ჭიქაში ლუცას ხმ გონეთ რომ ჭიქა სავსეა, მაგრამ ისი 2-3 კაფია. ოდესაც კაფი ქრება ლუდი ჭიქის 1-3 ზავსებს მხოლოდ. იგივე შეეხება ცოდებს. ისინი ბუშტები ვიწკდება. კარგი თქვა მე თქვენი აზრია. ეს ჩვენი რაბინისგან გავიგონე. კარგად ვთქოს, მაგრამ შეხედეთ, ყოველフェი გარყმნილება, სისაძაგლე, ყოველフェი ცოდვა, ცოდობის და გარყმნობის გარდა რეალური არაფერია. თქვენი რაბინის გარყმნილი და ცოდვილია. წვერის კიკინებისა და ფოჭენის ტანსაცმლის მეუღედავა ჩა ჩემგან რა გინდოდ? მართლა თქვენ რატომ არ თხოვულობთ ძოლს? ჯერ კიდევ ახალგაზრდა ხართ, ქრისტიან კალთან 1 წუთს არ დაქტოვებდით მართო. რებებიშმა ამ მოიქვნეს ამ مشტი მაგიტას დადო. მეორე ხელიც წვერი და ნამცეცები ჩამოიბერდა. სიც <li> <li>საშინულ ბლანძღავთ ქალებს, მაგრამ ფეიგე მალკე ღმერთმა აცნოს მისისული ღვთისმოსავი ქალი იყო. უცხო მამაკაც არც კი შეხედავდა და დედაჩემს და ბებიაჩემს გაუდა. ძველად ქალებს ნეობრივნი და თავდაჭერული იყვნენ. ვარშავაში მკვლელებმა ხანდაზმული მაღალ ზნეობრივი კაცი სოლი ჩამოოხშეს. როდესაც აღჩობელასკენ მიათრევდნენ, შიშობდა მუხლებსა კაბა არამეწიოს და სირცხვილი არ ჭამო. იქ იყავით, ხუები იყვნენ. ਦੇიდა ჩემი დებora 23 ივნისს საცხში დაქੁਰეუდა და აღარ გაtorchovala <muchos> ძალიან დীদারკაც ურიგებდნენ მაგრამ დებora მთქვა მინდა რომ ჩემ ზორახი სიქიოში პირნათლად შეხვდებოდა თაგჯერათ რომ იქ მმართანა დიახ ჯერა იქარ ზორახია და არ დებora მაგრამ ტრვის გარდა არაფერი დარჩა ამაუდიტანჯაი ამას გეუბნებით მე მორის მელნიკი ჩვენს ქალაქში ცხოვრობდა მდიდარი კაცი სწავლული რებეზადოგი როდესაც გარდაიცვალა თოლს დიძალი ქონება დაუტოვა ნახევარი წელიწადის შემდეგ ქალწულად გაყვა უსწავლელ ყასაბს სახელად ჩესკელ سكაპს ყასაბის ჯირკი მოეწონა Алაფერი ხდებოდა ხოლმე, ყოველგვარი სიсаძაგლე. მორის მელნიკი გაჩუმდა. ჩაისკოუზი აიღო და შეეცადა თეფშის კიდეზე სწორად დაედო. კოვზის стари ძირს გადაიხარა. მელნიკმა კოვზის შაღრმავულ ნაწილზე ცოტაოდენი მარილ და აყარა რომ კოვზი გაეწონა სწორებინა. კუდატუჩი მოიყვნინა. შენაკცალი თვალე ფართო დაჭიდა, მეორე კი მოჭუტა. თითქოს კოვს თვალს უკრავდა. როგორც ჩანს, იმას კოვზი მაგედაზე ტარიტ დავარდებოდა თუ ჩაღრმავული ნაწილით მელნიკის სამყაროს მომავლის მომასწავებელ ნიშნად მიიჩნევდა. და მეបើ შეიძლება ხელი ჩავლო თავის წურეს და დააკვირდა თვითონ სურდა დარწმუნებულიყო რომ წვერი ჯერ კიდევ თეთრე იყო შემდეგი თქვა კანაისის მოტყმა, რომელიც ნაგავსი იკლოკნება რომ არსებობს სასახლეები და ძალკოტები, ანდაზა გვეუნება კედელზე მამოული წყილი, მეჯლისე როდი მიდისო. თქვენ მიწი შესახლებ laparigot, მაგრამ არსებობს ზეცავ არწყოვები, თანავარსკვლავედები, არსებობენ ანგელოზები, სერაფიმები, ქერუბიმები ღვთის უზარმაზარი ეტლები. მათან შედარებით ჩვენი სამყარო ქუშის მარცვლის ოდენა, ან კიდევ უფრო უმნიშვნელო ზომის, მაგრამ ტალახშიც კი შეიძლება ალმასი აღმოაჩინოთ. თელამსი ბინძურებითთან ერთად არსებობენ ბალშემი, რაბინი ელიმელექი, ვერდი ჩევრი, კოცკერი обочим ребехайми цმინდა კაცი იყო 50 წლის განმავლობაში ყოველ ორ შაბათს და ხუთ შაბათს მარხვას იწავდა სამთარცაფუ ყოველ გამედგeboდა რათა თაზრის დაנגრევა ეგლოვა უკანასკნელი პენი საქოლ მოქმედო საქმეებს დაახარჯა ესაკუთარი თოალით ვიხILE რებე ბერიშმა ფოჩიანი ტანსაცმენტ ჩმოსლმკერძე მუშტი დაიბრაგუნა ძტებით მისტერ მელნინგ დასძინა მან თუმცა ძნელი ეკანსა ჯო ადამიანი რომ მოც ამდენი განსაცდელი გადაიტანა ვილოსოფ მანჭიქა აიღო წყალი დაიბკურა ხელებს და სუფრას გადაოსვა შემდგ ხმერჩ შეღაღადა მართალი ხარ უფალო და ყოველ શેნის საქმე და ყოველ શેნის გზამოწალება და ჭეშმარიტება ჭეშმარიტი და მართალი სიმათლდეს ჯი უკუნისამდე. იმაው წულწ პატარა ყოვზი თეფში ჩავარდა. მორის მელნიქს გაეცინა. წამოდგა, კართან მივიდა და ჩაელაპარაკა. ახლა კი წავолდა და ნახავ რაშვებიან ხალები. კონუსმენტ რადიო პოდკასტს ამერიკული მოთხრობა. პროექტის რეგიონული პარტნიორები არიან: რადიო მარნეული, დინოზმინდის სათემო რადიო ნორი. ახალციხის რადიო სამხრეთის კარიჭი და გუთაისის რადიო ძველი ქალაქი პროექტი ხორციელდება საქართველოს ამერიკის საელჩოს მხარდაჭერით თქვენ უსმენთ ისაგბეშევის ზინგერის მოთხრობას მდგური რომელიც თარგმნა თეთითევზაძემ და გადაცემა ამერიკული მოთხრობისთვისაა ეგიტხა ივა ფეზოაშვილი იო, ნმოთხრობაში ყავს ორი პერსონაჟი, რებერიში და მორის მელნიკი. თავიანთი შეხედულებებით ერთმანეთისგან ძალიან განსხვავებული ადამიანები. და მელნიკი არ შემიძლია არ დავინახო თავად ზინგერის ფიгура. იმიტომ რომ მას გამოთქმული აქვს აზრები რელიგიასთან დაკავშირებით, ვეგეტარიანულობასთან დაკავშირებითაც კი, რასაც მელნიკი ასევე ეხება. ა მაგრამ შეგვიძლია თუ არა დავინახოთ ავტორის ასევე მეორე მოძმუნე რებერიშის პერსონაჟი, ამ კითხვაზე პასუხ შეგვიკეთა ერთხელ შესავალში და а одно время показат чего хоть этот 50-ян целебществელი ძალიან რთული იქნებოდა მაშინ скავსი რაღაცი სხმამაღლათქმა და რადიკალურად დაპირისპირება релиგიასთან და მეორე მხრივ ეს დაპირისპირება სხო რაღაც აი კითხებიდან ჩდება და ეს კითხები ხო მასაც აწუხებს და მარტო მელნექს ხო არ აწუხებს ეს კითხები ეს რებები შეიძლება ამ მოთხრობაში ეს вер паура тарგოვნება ამ ყოველს მაგრამ მისთვისაც ხო ძალიან ბევრი კითხვა და ეს მეუნიკი არის ეს ალბათ დაეჭებებითვის მოგზავნილი ესე ძალიან დიდი ძროცარ არის გასული 50-იანებში შეוחნით ათარიღებენ ამ მოთხრობას დაახლოებით 10 წელი არის ომიდან გასული 10-12. იმდენიც არ არის რომ ამ ტრავის მოშუშება თითქმის წარმოუდგენელია, მაგრამ აი რებებერიში მგონი საერთ ეს ყველაფერს განსაცდელად მიიჩნე რო ეხლა აი აქ ამ სამყაროში ესე უნდა იყოს და სამაგრთ უკვე ეს სამყარო მელოდება და როცხვი მელნიქს ხომ სინიკური დამოკიდებულება აქვს რა ციციური სამყაროსი არ ჯერა და პირ იქი თქონია რომ აკრა ტანჯოც მიიღო უარესი გაგძლდება იქ ხო რაღაც ერთი ადამიანის გაურებას გავს რა მართლა პირნეი რა შეიძლება შეეძლოს და თუნდაც ერთმანეთი ისჭირდება თან პოლემიკისგან რაღაც თუმენც უღრატებას შუაში სადღაც წერია რომ რებერის არუნდო და მარტო ჭამა იმიტომ რომ ყველაფერი აბზალული ქონდა და მდგმური მას ხახვისნიორის და არქის მაგროფას უწევდა აა როგორ ფიქრობ მიგვანიშნებს თუ არა ზინგერი რომ ეს ორი ტრამვაირებული ადამიანი ეს არის შემოსებელი ნაწილია ის. ხო, ну, თან შეიძლება შემოსებელი იყოს და თან შეიძლება ამონჯმელიც იყოს. რაღაც ერთ ჭეშმარიტებაა, სხვადასხვა ხრიდან უტრიალები. კი, ხო, მდორ ცალი მხარე მაგ ჭეშმარიტების ვერიარსებს, რა, თუ არსებობს ღმერთთა ღმერთმა ეს დაუშვა, იქ უნდა დაჩნდეს კითხო, რომ ღმერთმა რატო დაუშვა ეს ყველაფერი. ეს კითხო პირველ რიგში რებერი სუჩდება ტوينში და მე რეაშღერებს ამას მორის მეომინგი. ერთი დიდი სიმართლეა, ორი სხვადასხვა მხარეა და ამ დიალოგში პირველად არ გადიან და არც უკანაც დანოvarphi არ გადიან და რაც არ უნდა ისე რუტინას არ ითქვათ და მელნიქს რამდენი აქვს მოსაყოლი, რამდენი ჯოჯოხეთე აქვს. თან ახეთერებერშიც გასულ ყოველ ზერტია, რომ ღმერთი ღმერთია და მის გზას ვერ შეიცნო. ხო, ჯერ მარტო ამ მოთხრობაში იმდენი სხვადასხვა ნაბავი მოყვა თიყების ყველა რეპლიკაზე, ერთი ისტორია. ერთი ჯოჯოხეთური ისტორია მომცა. მაგრამ მეურს ხრი თუ ეს ჯოჯოხეთური ისტორიები უკვე вербаулდება და მოყოლადია, სადღაც ისეთი ჯოჯოხეთურიც აღარ არის, მეტོ་რო არ მომოvarphi არ ქტკენს, მაგრამ ოდნავ შენ უკან არის და ტოვებული რახან ამაზე ლაპარაკი შეიძლება. შეიძლება ეს მისთვის რაღაც თერაპიისა შორშია. აბსოლუტურად, არ უნდა ფსიქოლოგთან ასე არული, ახალ ესები პერიში და მას ამონთხევა შეიძლება იყოს ეს ყველაფერი. ავტორი გვიჩვენებს ორი სხვადასხვა შეხედულების ადამიანის რეაქციას ძილის დაავადებებზე და ტრავმებზე. სინიკოს და უცმუნოო და მეორე პუნქტი რელიგიური და ორივეს არგუმენტები შეიძლება დამაჯერებლად შეხედდეს იმის მიხედვით თუ თვითონ როგორც მკითხოს როგორც შინაგან საქმეთა საბჭერ თუ არის შეន្ទეს ამ ორიდან რომელიმე პოზიცია უფრო ახლოს რებერიშისტვის რა თქო ამ ჰოლოკოს და საბჭოთა და ნაცისტური გერმანიის საშინაელების მიხედავად ყოლაზიტი ტრამვაი არის რო ცოლი გარდა ეცვა და მე მედის დიეტა აქვს ასაც რო თავს ნუ ხო, ძალიან ძალიან უცნაურია რა. აი აქ მანდარი საუბად უკვე წერლის циниზმი პერსონაჟზე. ორი სამი წინადადებით მორისეც გეხუმრება ხოლმე რომ მოსეს რიგდადან დაივარცნა და როგორ არ უმართლებს ქალებსში და რაღაც ეს რომელი არის უფრო მეტად? არ ვიცი მე სამწუხაროდ ისეთი ძალიან პესიმિસ્ტი ადამიანი აღმოჩნდა ხრობაში და ყოველთვის ყველაზე ცუც და შავს ხედავ საკუთარ ციგნებშიც და სხვა ციგნებშიც და ცხოვრებაშიც ვიღაცისთვის რა წერთი პატარა წერტილი გამონათება არის, ჩემთვის ის მას ძალიან ციგნელაში ჩაკარგული ლაკად. მგონი კიდევ უარეს ის მექნებოდა ტექსტები, ვიდრე ეს პერსონაჟები თავoverline. თუმცა ბოლოში რებელიში ძალიან სტამპეშტავი სიტყვები გამოდის. როგორც ნაგვის ატლმა არის ეს ძალकोटების არსებობის შესახებ, ის ადამიანებთან არის, ანგელოზების, ქერუბიმების და ღვთის არსებობის შესახებ. ქუშის მარცვალის ხેલા დედამიწაზე მე მგონია ამ პოეტური გამოსვლით გარკვეული ძალას სწორა ანგარიში მელიკთან ასე არ ფიქრობ? მან ძალიან საინტერესო მელუნიკი რასაკეთებს ხო? თექსტზე დადებული ყოვცი ცდილობს რომ სამყაროს წონასწორობა აი ეს ყველაზე უраზროვანო ბუნებრივი დეტალია, ჩემთვის. თანავტორის ტექსტია რა, ამბობს, რომ აი ამი თსtildelობდა, რომ სამხრეთ ტონასტა რობა და თეფშიც კიდე ზედებს მარილით დაბალანსებულ კოვს, რომელიც საბოლოოდ თეფშიშიგნით واردებოდა. კი. რას როგორცაიკითხე შენ და მარტო ხო შეიძლება რომ შენი მთელი ფიქრები და კონცენტრაცია ქონდეს იმ კოუჩინგები რომ აი ეს ახლა 10 წამი თუ არ დაواردება რებ ბერიშის ნავა პარაკებს ექნება 100 თუ ისე აზრი და მაინც არდება და რასაკეთეს მელნიკი რომ მიდის და კიდევ ერთხელ აغيზიენებს და უნებო რომ ქალებს აღარ ქალებს ხო კი კარგი ესეთი ტექსტით გამოვიდა მაგრამ ეს ტექსტი უბროდ საკუთარი თავის დასაჯერებლად ნათქვამი ვიდრე მელნიკის მეტყოლა ის მთელი კონცენტრაციით არის კოზე, მაგრამ სამყაროს ბალანსი უნდა რომ એમ კოზი დაიჭiros და ბალანსი არ ხდება. არ ხდება. გამორიცხულია. აა შესაძតាមისად რეებიშის ეს ეფექტური ტირა და ფუჭი იყო. კი. ბუარ ვიცით ქერუბიმების და სერუბიმების და ცეიურეთელების შესახებ აქეთ coax ადამიანები რომელიცdangerous-ია და sustatits racistis და აქეთ არის ხმა, აი ხო მაგაში მეც გავიჭედა. როის რწმენა თუ არ არის, მაშინ arsem cause it balans situasi asara aris chemtwist es rats boloshirebeli shmatka ძალიან validuria da ankarish gasatsava khana otsa tu ek odna razmen arda itove martlo gamodis ro martlo borotebam ga imorjo imetoro tam borotebam dasakichra ertita oba romani sautselgo da dasakichres meores megonis sore damazia es motro khon mashin logika areknebara მართლაც არ ნეიროлогиकार აქვს როგორ შეიძლება რომ ერთი რასა და ერი ამოირჩიო და ამას ებრძоло და გაწყვეტო ხო ეს ხო არ ლოგიკური ბოროტება რა მაგის თეორიული რეკვივალენტი არის ყველაზე გაუმართლებელი ომი რაც ახლავთ მსოფლიო ისტორიაში მომხდარი რუსეთისა და უკრაინის შეკეთებს ხო რატომ ოფენს კასეტური ბომბი და რატო ხდება ეს მაინცდამაინც შენ კორпус და ალბათ ხო ვალიდურია რა რები შეიძლება აუცილებელი თანა ეს ხანა ერთ შિલેბა როмара ეგ ტექსტი და როარა ის დავარნელი კოზი, მაგრამ მელნიკი საერთოდ ვერ გასულიყო იმ დღეს გალეს და ქალებსში. ხო. დიდი მადლობა, იო. დიდი მადლობა თქვენ. თქვენსმენით რადიო პოდკასტი ამერიკული მოთხრობის 32 ეპიზოდს ივაフェზოაშვილმა ჩვენთვის წაიგითხა ისააკ ბეშევიცინგერის მოთხრობა მთქმური. ეს იყო ყოველკვირეული რადიო პოდკასტი ამერიკული მოთხრობა. აგუზერეთ თქვენი მოსაზრებები რადიო თავისუფლების ინტერნეტ პორტალსა და სხვა მითითებულ სოციალურ პლატფორმაზე. მე გიგი გულეკანი ვარ.